არჩევნებიდან ერთი წელი გავიდა. თუ როგორ აფასებს ბოლნისელი საზოგადოება 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდგომ პერიოდს, ამასთან დაკავშირებით მცირე გამოკითხვა ჩავატარეთ მოსახლეობაში. ამერთი წლის განმავლობაში მასწავლებლის ხელფასი მოგვიმატეს. ახლა სკოლის ადმინისტრაციას უმატებენ ხელფას. ერთწლიანი მუშაობის მიმართ გაისმის როგორც დადებითი, ისე უარყოფითი აზრი. განსაკუთრებით კმაყოფილია მოსახლეობა განათლების სამინისტროს გადაწყვეტილებით სკოლაში უფასო სახელმძღვანელობის დარიგების გამო. ასევე დადებით და ფასდება საბავშვო ბაღებში გადასახადის გაუქმება. ცვლილებები აშკარად შეიმჩნევა. დავიწყებდი იმით, რომ სკოლაში სახელმძღვანელოებით არიან დღეს ყველა მოსწავლე სახელმწიფოს მიერ უზრუნველყოფილი სახელმძღვანელობით. ეს ფიქრობ, რომ ნამდვილად კარგია. რამდენადაც კიდევ ჩემთვის ცნობილია, საბავშვო ბაღები გახდა უფასო. ის ნატილი კი, რომელსაც მცირე შემოსავალი აქვს და ჯერ კიდევ სამუშაოს ძიებაში არიან, ამბობენ, რომ მათთვის უკეთესობა არ შეიმჩნევა. ცვლილებას ვერ ხედავ. ისევ ისე გვიჭირს. დავით, სხვა რა გიცხდით? სამუშაო ადგილები არ გამოჩნდა. საწვავი გაძვირდა ისე. პირადად მე კმაყოფილი ვარ და რატო? უფასო გასინჯვა გაქვს. ანალიზების აღება უფასოდ გვაქვს. პოლისი გვაქვს. შემდეგ პენსიას დაემატა 150 ლარი გახდა პენსია. საზოგადოება ერთი წლის შედეგებს არაერთგვაროვნად აფასებს, მაგრამ არსებობს მოსახლეობაში უკეთესობის მოლოდინი.